მოსამართლის საქმიანობაში ჩარევა, ასეთია იუსტიციის უმაღლესი საბჭოს ყოფილი წევრების შეფასება ლაშა ჩხიკვაძის საელჩოს წარმომადგენელთან შეხვედრის ეპიზოდზე. მათი თქმით, საკითხი სამართლებრივ ჩარჩოს ცდება და ქვეყნის კონსტიტუციის და ვენის კონვენციის უხეში დარღვევა. ასე არ ფიქრობენ ნაციონალურ მოძრაობაში. განაჩენის შესახებ მოსამართლისთვის კითხვების დასმაში პრობლემას ვერ ხედავს ვერც სახალხო დამცველი. არ გამართლდა მართველი გუნდის მოლოდინი, რომ ამერიკის ელჩი ლაშა ჩხიკვაძის მიერ გავრცელებულ ინფორმაციას უარყოფდა. ამ დრომდე უპასუხოდ რჩება მოსამართლე ჩხიკვაძის კითხვა, რომელიც მან კელი დეგნანს დაუსვა, ნიშნავს თუ არა სანქციას ამერიკაში წამსვლელ მოსამართლეთა სიიდან მისი სახელის და გვარის ამოღება. მეგი ნარსავიძის სიუჟეტი. Კონკრეტული მოსამართლის საქმიანობაში ჩარევა და სხვა მოსამართლეებზე ირიბი ზეწოლა. ასე აფასებენ იუსტიციის უმაღლესი საბჭოს ყოფილი წევრები ნიკა გვარამიას საქმის განმხილველი მოსამართლის მიერ რამდენიმე დღის წინ გავრცელებულ ინფორმაციას. საუბარია ამერიკის საელჩოს წარმომადგენელთან ლაშა ჩხიკვაძის შეხვედრასა და მისი გვარის ამოღებაზე ამერიკაში წამსვლელი მოსამართლეების სიიდან. ზაზახარებავას, ლევან გზირიშვილისა და შოთა ქადაგიძის განმარტებით მოსამართლესთან კომუნიკაციის წესები კანონითაა განსაზღვრული. ჩხიკვაძესთან დაკავშირებით შირებული საკითხი კი სამართლებრივ ჩარჩოს ცდება. ფიქრობენ, რომ საჭიროა პრევენციული ღონისძიებების გატარება, მათ შორის საკანონმდებლო დონეზე, რათა მომავალში მსგავსი ფაქტები აღარ განმეორდეს. ფაქტი, რაც გააჟღერა მოსამართლემ, აღმოჩენილია და მიუღებელია. საკმარისი რეაგირება ამას თვითონ საბჭოს მხრიდან ან სასამართლო სისტემის მხრიდან არ მოყოლია. ეს შეიცავს ნამდვილად ჩარევის მცდელობის, ირიბის ზეწოლის და გავლენის მოხდენის ნიშნებს. მოსამართლესთან კომუნიკაციის საკითხი საერთო სასამართლოების შესახებ ორგანოებთან დარეგულირებულია. არის ისეთი ნიუანსები, სადაც შეიძლება კიდევ გაიწეროს, თუ ამის აუცილებლობა არის, შესაბამისად გამოირიცხება ასეთი არასწორი კომუნიკაციის შემთხვევები. Საბჭოს ყოფილი წევრები საუბრობენ ლექციებისა თუ სემინარებისთვის მოსამართლეების სიის შედგენის პრაქტიკაზეც. ამბობენ, რომ ამ პროცესში ჩართულები არიან საელჩოს თანამშრომლები, ხოლო იუსტიციის უმაღლესი საბჭოს როლი ტექნიკურია, რასაც საბჭოს დაკნინებად მიიჩნევენ. აცხადებენ იმასაც, რომ არ აქვს მნიშვნელობა, ვინ ეცდება მოსამართლის საქმიანობაში ჩარევას. კევინ ბურკი არის ამერიკის საელჩოს თანამშრომელი, რომლის ოფისიც არის მოწყობილი თბილისის საქალაქო სასამართლოში, გამოყოფილი აქვს ოთახი და მუშაობს მის თანაშემწე ეკა ფოფხაძესთან ერთად. მათ მიერ ხდება დელეგაციების ვიზიტების დაგეგმა, მოსამართლეების შერჩევა და მხოლოდ მათ მიერ შერჩევის შემდეგ ხდება იუსტიციის უმაღლესი საბჭოსთვის შეტყობინება. Ის, რასაც საბჭოს ყოფილი წევრები საქმიანობაში ჩარევად მიიჩნევენ, უბრალოდ ინფორმაციის მიღება ნაციონალური მოძრაობისთვის, რაშიც პრობლემას ვერ ხედავენ. რა განცხადებებიც კესდება არანაირ ზეწოლაზე ჩხიკვაძესთან მიმართებაში კონკრეტული საფუძველი არ გააჩნია, როდესაც სასამართლო გადაწყვეტილების შესახებ ინფორმაციას ითხოვს საელჩო თუ სხვა ექსპერტი, არანაირ კავშირში არ არის ეს. მოსამართლესთან თუნდაც გამოტანილი განაჩენის შესახებ კითხვების დასმაში პრობლემას ვერ ხედავს სახალხო დამცველი. თუმცა ნინო ლომჯარია მოსამართლე ლაშა ჩხიკვაძისთვის გამოხატულ სოლიდარობას და იუსტიციის საბჭოს ყოფილი წევრების განცხადების შინაარს ანტიამერიკული კამპანიის ნაწილად მიიჩნევს. ბუნებრივად აღმოჩნდნენ ისინი მონაწილეები და აქტიური მონაწილეები ამ ანტიამერიკული კამპანიის. ეს განცხადება არის მათი მხრიდან დადასტურება იმისა, თუ როგორი ჩაკეტილი სურთ რომ იყოს სასამართლო. მოსამართლეების მცდელობას სავარაუდო ჩარევისგან თავი დაიცვან, ვინმეს წინააღმდეგ შეტევად არ აღიქვამენ მმართველ გუნდში. ქართულ ოცნებაში სასამართლოს დამოუკიდებლობის მნიშვნელობაზე საუბრობენ. პარტიის თავმჯდომარის განმარტებით ფიქრობდა და მოლოდინი ჰქონდა, რომ ამერიკის ელჩი ლაშა ჩხიკვაძის მიერ გავრცელებულ ინფორმაციას უარყოფდა. Თუ სასამართლოზე ხორციელდება ზეწოლა და სასამართლო ამისგან თავს იცავს, ეს არის აბსოლუტურად ჯანსაღი მოვლენა. ჩვენ არაერთხელ გვითქვამს წარსულში, როდესაც აგორებული იყო კამპანია ამ ზეწოლასთან დაკავშირებით, რომ ამერიკის საელჩოდან არავინ ამას არ იგადრებდა. სწორედ ასეთ პასუხს ველოდით, რა თქმა უნდა, ამერიკის ელჩისგან. ფიქრობდი, რომ ის უარყოფდა იმ ბრალდებას, რომელიც გაისმა მოსამართლე ჩხიკვაძის მხრიდან, თუმცა ეს არ მოისმინეთ, რაც არის ძალიან დამაფიქრებელი და ძალიან შემაშფოთებელი. ან უნდა იყოს ეს ფაქტი უარყოფილი მკაფიოდ და ცხადად, ან უნდა ვიღაცამა იყოს პასუხისმგებლობა იმაზე, რომ განხორციელდა კონკრეტული თანამშრომლის მხრიდან ზეწოლა ქართულ მოსამართლეზე.
Mosamartle Lasha Chriquadzem scandaluri ganchadeba randomime dghis cin gaaketa tkva rom Nika Guaramias sakmeze gamamtqunebeli ganachenis gamotanis shemdeg sakhalako sasamartloshi Amerikis Saelchos ertert tanamshomels shekhvda Chriquadzis ganchadebit Saelchos tanamshomeli sakmis faktobrivi garemoebebit dainteresda kerzod rato miigo gamamtqunebeli ganachen da amave shekhvedraze mistvis tsnobili gaxda rom Amerikashi tsamsvlal mosamartleta siashi agar iqo Mosamartle Elchiskan elodeba pasukhs aris tu ara es gadatsqvatileba mis mimart sanktsia da ratom gaukmda misi viziti Amerikashi. Da, guvernatorul sujetis autori megi dreskeli degnani samegreloshi imqopeboda saintereso xomar gauketebia komentari am sakitxtan dakavshirebit. Care de gând este comentarii arga au câte biada au care ramdeni metriala și chicuadze el chiscan concretul că trebuie concretul pasul chipselistum ca americii șerte bolistate bisel și gusinat zogadi gans xadebit şemoi parglavi drept chicuadze pasul chipis molodinșia americii șerte bolistate bisel și zugdici mosamartle bșeftă sadat sandos hasamartlosum şeneblobis procesi salchos mxarde cerazei saupres răcheba ușualot chicuadze sakit xta arste bulk anon deblobas sairtos hasamartlobis şesaheb canonci ar ის მუხლი რომელშიც წერია რომ არავის აქვს უფლება მოსამართლეს მოსთხოვოს ანგარიში და მიუთითოს როგორი გადაწყვეტილება მიიღოს კონკრეტულ საქმეზე.